Aversis corporatiu, sagamos amgerat kalaki Kutaisi maspinzlobs, kutaturebistvis chveuli sitpoti da emotsiebit. Dasavlit sakartvelos aversis saaptiakokselis tsarmomadgenlebi dghesak guliana dilkhenen. Saukethesota shoris saukethesoebs achildoeben da momavali tslistvis kidev upro didi motivatsiit, kidev upro didi entuziazmit emzadebian. Dres aghnishnavt dasavlet sakartvelos saaptiakokselis farmatseutebis shemajamebel sagamos romelzets gamovavlinet sauketeso tanamshromlebi da davajildovet rogorc tulati prizebit aseve sazvargaret mugzaurobit eseti dajildoeba aris zalyan didi motivatsia chveni tanamshromlebistvis da aversis khemdghaneloba qvelapers vaketebt ro titouli tanamshromeli iqos კმაყოფილი, ვინაიდან უკმაყოფილო თანამშრომელი მომხმარებელს ვერ გახდის კმაყოფილს და ჩვენთვის მომხმარებლის კმაყოფილება არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამიტომ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი თანამშრომლები იყვნენ მოტივირებულები და კმაყოფილები თავიანთ საქმიანობის დროს. მიყვარხართ და მიხარია, რომ ვარ ავერსის დიდი ოჯახის გუნდის წევრი. ვარ ძალიან ბედნიერი. Damajildoes, compania șetanele țulilistuis, განსაკუთრებული წვლილისთვის, ვარ ძალიან დიდი ხნის თანამშრომელი 2007 წლიდან გავხსენი მესამე აფთიაქი, მე-12 აფთიაქი არის ჩემი მესამე აფთიაქი ბათუმში და ყველა წარმატებული აფთიაქი მე-6, მე-9, მე-12 და მინდა სულ წინსვლა უსურვო ავერს. Ყავდეს ძალიან ბევრი კეთილის მოსურნე ფარმაცევტი, გულისხმიერი, წარმატებული და წარმატებები ავერს. Ეს პრიზი ჩემთვის არის ყველაზე დიდი ბედნიერება, მიუხედავად იმისა, რომ არ იყო პირველი პრიზი და ალბათ რამოდენიმე არის ჩემ ავერსულ მოღვაწეობაში, მაგრამ ემოცია არ ნელდება, უფრო და უფრო მზაბდება, მოტივაციაც მზაბდება. Ფაქტიურად გავიზარდი ავერში, 23 წლის ვიყავი მოვედი და ვერდები თითქმის. ვამაყობ რომ ვარ ავერსელი, ვამაყობდი და ვიამაყებ მუდამ. ბედნიერი ვარ, თუ ამ ჯილდოს მცირედი წვლილი მაინც ნამდვილად დავიმსახურე და ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი მოტივაცია. მიყვარს ყველა ავერსელი და სიტყვა ავერსი. ვიამაყებ მუდამ. Რა თქმა უნდა, ავერსის კორპორატიული საღამო თვითშემოქმედების ზეიმის გარეშე წარმოუდგენელია. Საქართველოს მამაქალაქში ავერსული ცეცხლი აინთო და სტუმრებმაც არაერთი ცეცხლოვანი ნომერი იხილეს. Სცენას დასავლეთ საქართველოს ავერსელი ვარსკვლავები ამშვენებენ. განსაკუთრებულად სახალისო და შთამბეჭდავია დასავლეთ საქართველოს ფარმაცევტების მიერ საავტორო ტექსტებით ცნობილ მელოდიებზე შესრულებული მუსიკალური ნომრები. Მაშასე, ავერსის დისკო, დროა დავიწყოთ.
Ivani Kuradgheba etmoba svadesva epokis soplio hitebs da Kutaisis korporatiulzets dasavlet sakartvelos farmatsevtebis mier shesrulebuli Tina Turneris Frank Sinatras tu sheduri 4-ulis mier legendat kceuli simgherebi damsre sazogadoebis gultsrpel axtatsebas imsakhurebs. Ragatkhmaunda Kuradghebis miğma archeba saqoveltavot tsnobili kartuli melodiebi, folkloruli tu saestrado musikis shedevrebi. Aba Sadgagonila simghera tsekvis gareshe. Khoda aversuli tsekva simgheris oromtrialshi, farmatsevtebis koreografiuli nomrebit sikavebs kutnil sapatio adgils. Thank you.
ყოველ წელს ამ დღეს ველოდები აი საოცარი გულის ფრიალით ესე თქვა, იმიტომ რომ უბედნიერესი დღე არის ეს ჩემთვის და ძალიან მაბედნიერებს. მაბედნიერებს ის, რომ ვარ ავერსელი. მაბედნიერებს ის, რომ ყოველ წელს ვარ ამ ღონისძიების ორგანიზატორი. Და მინდა რომ კიდევ დიდხანს, დიდხანს მრავალ წელს გაგრძელდეს შენი ნიცულოვანი ოჯახის სეიმი, წინსვლა, წარმატება და მინდა რომ ავერსი ავიდეს წვეროალებზე და იყოს ყველა ავერსელი უბედნიერესი, როგორც მე დღეს ვარ. ავერსში, აი როგორც გაიხსნა 1994 წელს იქედან მოყოლებული დასავლეთ საქართველოს კარი მე გავხსენი ესე თქვა და ჩემი მეორე ოჯახი ესე ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Ai șesis corțebului, ai rața ei, sam sa curitua, sa hlim gonia, ai sa hlim vidua, ta sa sa nebla, ta sam sa curitua, da rai uși. Da, e, e, stau, stau, tu ca avem, am venit ca fi sina, ce pas cu zgebeli, ca. Ola peri, maximalist, dar mai poți ideal, da, ca uși. Și ele bait cu atro, zalian, zalian, gargi, honi se bagamo, da, da, zalian, ma opili, dar ce nu e nici anam șomlebi. Maximal urat mi-a titeul matcans move pero, მადლობა გადაუხადო, მათი ნიჭიერება კიდევ ერთხელ დადასტურდა მათ თვით შემოქმედებაში. კომპანიის მხრიდანაც დაჯილდოვდა გამორჩეული ფარმაცევტები, გამორჩეული კონსულტანტები და გამორჩეული აფთიაქები. ყველა ჩვენი წარმატება ჩვენს მომხმარებლებს უკავშირდება და მინდა რომ თითოეულ მათგან ძალიან დიდი მადლობა უთანხმოებისთვის. ცეკვა სიმღერისა და დაჯილდოებების გრძელი მხიარული მარათონის შემდეგ საღამოს კულმინაციაც ახლოვდება. Და აი დარბაზში თვალის მომჭრელი და პომპეზური ტორტი შემოგზანდება. დღევანდელი ტორტის კონცეფცია არის პატარა საქართველოსთან პორტალი სოფლიო ბრენდამდე. Ძალიან დიდი იმედი მაქვს, ავესი გახდება სოფლიო ბრენდი, ვითომ ეს ევროკავშირში შევალთ ალბათ, ხო, შევაბიჯებთ და ჩვენ სიტყვას ვიტყვით, ხო, როგორც სხვა ბრენდები ისე, ჩვენ დავიფუძნებთ თავს და ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს და დაწუნებულიო რამაში. წარმატებებს გისურვებთ ყველას, მთელ ავეს, თითოეულ მათგანს და რა ვიცი, წისვლა, წარმატება და კონკურენტებთან ჯანსაღი ბრძოლაში ლიდერი ლიდერთა შორის უნდა ვიყოთ ყოველთვის. საღამოს ტკბილი ლუკმის შემდეგ დროა მის ავერსის ფარმაცევტი 2023 გამოავლინონ. Პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ყველას, იმიტომ რომ ძალიან მოულოდნელი იყო ჩემთვის. ძალიან ბედნიერი ვარ და აი არ ვიცი, სიტყვებსაც კი ვერ პოულობ, ისე გამიხარდა. მაშასე, ავერსის ტრადიციული კორპორატიული საღამოების ციკლი ქუთაისში სიყვარულისა და მხიარულების ფონზე დასრულდა. Სწორედ ასე ეძლევა სტარტი ახალ წელიწადს, ახალ ავერსულ თავგადასავალს, რომლისთვისაც თითოეული თანამშრომელი უდიდესი შემართებით ემზადება. მომავალი წლის შეხვედრის დრო და ადგილი კი რაღა თქმა უნდა უცვლელი რჩება. კვლავაც ქუთაისში, ქუთათურებთან, ამჯერად უკვე 2025-ში. ასე დასრულდა ჩვენი კორპორაციული წვეულებები დასავლეთ საქართველოში. Მე როგორც ერთ-ერთი ორგანიზატორი დღეს ჟურნალისტობაც მოვირგე, ძალიან მომწონს ეს ამპლუა. Წამყვანი ვიყავი ხან ჩაულებრივი, როგორც ავერსელი და დღეს კიდე ჟურნალისტობაც მოვირგე და ძალიან მიხარია ეს ყველაფერი. Და მოკლედ ჩვენი სააფთიაქო ქსელის კორპორაციული წვეულება დღევანდელი დღით სრულდება. მე მინდა ყველა ფარმაცევტს, ყველა თანამშრომელს ავერსისას მიულოცო ეს გამარჯვებები დღეს და წინა დღეებში რა პრიზებიც აიღეს და უსურო წინსვლა, წარმატებები და ჩემს საყვარელ ავერსს უსურო კიდევ და კიდევ უფრო წინსვლა და კიდევ უფრო დიდი სიძლიერე. იმიტომ რომ ეს კომპანია ნამდვილად იმსახურებს მწვერვალებს და ნამდვილად იმსახურებს რომ იყოს ლიდერი ლიდერთა შორის. მიყვარხართ.